არის ეს ცხოველი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძნელად გასამრავლებელი ცხოველია ტყვეობაში და არა მარტო გამრავლება, შემდეგ თუ სიტუაცია არ არის მისაღები მათთვის, ისინი არზდიან ნეკვებს უბრალოდ. ახალი ზოოპარკის სივრცე და ბუნებრივ პირობებთან მიახლოვებული გარემო მისაღები აღმოჩნდა მოხატული აფრიკული ძაღლებისთვის და საქართველოში პირველად მტაცებელი ცხოველი სამსახეობის ლეკვები დაიბადა. რამოდენიმეჯერ შეუცვალა ბინა, რამოდენიმე ის აქ თავშესაფარი, ნუ ულის რა თავარია და ნუ არ სავარაუდო რა, თავის გადასაწყვეტია ასე ვთქვა რა, როცა დრო გაუვა რა. თვის თვენახევარ ნახე ერთი თუ რამე ცოტა უნდა ვაცადოთ კიდე რა, ჩვენ მექანიკური ჩარევა ჩვენ არ შევიძლია. ლეკვებს ერთი თვე უკვე შეუსრულდათ, თუმცა მზრუნველდედას ისინი გარეთ იშვიათად გამოხავს. ასეთ კადრებს მხოლოდ სათვალთვალო კამერები აფიქსირებს. ჯერჯერობით ვერ ხერხდება ვოლიერში შესვლა და ლეკვების რაოდენობის დათვლა. მზის შუქზე დედას მხოლოდ ორი ნაშიერი გამოხავს. დაფიქსირებული იყო 10, ეხლა ხოლმე გამოყავს და მიყავს ორი, როგორც წესი და კანონია ბუნებაში და ეგრე არიან, რომ ბევრს არ ზდიან. ანუ დედა ვერულის ასე ვთქვათ მაგდენს თქვა, იმიტომ ძალიან ბევრს აჩენს. კონსტანტინე ჭიჭინაძე უკვე წლებია მტაცებელ ცხოველებს უვლის. მის გამოჩენას აქ განსაკუთრებით ელიან. ამ ეტაპზე კონსტანტინე ორ ზოოპარკში მორიგეობით მუშაობს. თითოეულ ცხოველს კარგად იცნობს და ელოდება, როდის მოიყრიან თავს ზოოპარკის ბინადრები ერთ სივრცეში. კონკრეტული დრო, როდის მოხდება ყველა ცხოველის გადმოყვანა, ჯერ უცნობია. ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული. ფინანსური პრობლემები ყოველთვის არის, ფული რაც უფრო მეტია, მით უკეთესი არის ეს თავისთავად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგვიძლია, რომ ცხოველები გვყავდეს ნორმალურ პირობებში და გარდა ამისა გარკვეულ შენელებებსაც ვაწარმოებთ. ახალი ზოოპარკის პირველი ბინადრები კავკასიური ტიპის ცხოველები არიან, რადგან ისინი განსაკუთრებული გამძლეობით გამოირჩევიან. სპეციალური პირობები არ სჭირდებათ არც აფრიკულ მოხატულ ძაღლებს, ამიტომაც ისინი დათვებს, მგლებსა და ირმებს შეუერთდნენ. მალე თბილისში აღმოსავლეთ კავკასიური ჯიხვებისა და დონბას ჩამოყვანაც იგეგმება. სტუმრები პირდაპირ ახალ ზოოპარკში დაბინავდებიან.